თბილისში ავეჯის ახალი სალონი გაიხსნა, სამსართულიანი სავაჭრო ცენტრი ბელიტა მომხმარებელს იტალიური სტანდარტებით ბელორუსში დამზადებულ ავეჯს თავასობს. ავეჯის სალონი საშუალო სეგმენტის მომხმარებელზეა გათვლილი და ის მყიდველს წელიწადნახევრიან გარანტიასაც თავასობს. ავეჯის სალონში ახლა 15 ადამიანი მუშაობს და უახლოეს მომავალში ბელიტა საფირმო მაღაზიებს ქუთაისსა და ბათუმშიც გახსნის. ავეჯის სალონის პრეზენტაციას დღეს თბილისის მერი გიგი უგულავა დაესწრო. და ფარისხის კონიუნქტურაში ზოგადად. რამოდენიმე პოზიცია აქვს. ყველა ღონისძიება სწორედ იქით არის მიმართული, რომ ესეთი პარტნიორობით კერძო და სახელმწიფო სექტორს შორის, რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას. სწორედ აქეთ არის მიმართული ის ღონისძიებაც, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა გააჟღერა რამდენიმე დღის წინ, მე ვგულისხმობ 45 წევით საპენსიო ასაკამდე მიღწეული ადამიანებისთვის მთელ რიგ შემთხვევებში ისინი განთავისუფლებული იქნებიან საშემოსავლო გადასახადიდან. ესე ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, წახალისებაა. ეს ავეჯი არის იტალიური-ბელორუსული წარმოების, ძალიან მაღალი ხარისხის. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ბოლო 8 წლის მანძილზე ევროპაში არის პირველ ადგილზე ფასისა და ხარისხის კონიუნქტურაში. ამავდროულად ძალიან საინტერესოა მომხმარებლისთვის იმ კუთხით, რომ შეუძლია გარდა იმისა, რომ ადგილზე არსებული შეიძინოს, იგივე მოდელი შეუძლია შეუკეთოს აბსოლუტურად ნებისმიერი კომბინაციით. კასპიის რაიონის ოთხი სოფლის მოსახლეობა ზამთრის.